განვიხილოთ სმარტუნია, ვნახოთ მომენტი. პირველი, როდესაც დამაფიქრა. ნახე, კედელში მოვგლავ. ხო მეუბნე რა, მაგარი ჩეკერი ის კაცი ოდნავადაც არ გამოჩნდა, არც ფეხი, არც ზიდაყვი არ გამოუჩნდა. ჩემი თამაში. მეუბნები ძმაო დათვარია, იმენა იცი ძმაო კაცი სადაც პატარა მალე. ამ ვიდეოს გადაღების შემდეგ წავიკითხე ასეთი კომენტარი, რომ ვიღაც ამბობს, შეიძლება ლონგ ჯაგი დამიკეთა წამის მიასწედებში. მოდი ვნახოთ ვიდეო. მიდი! რაც არ უნდა კიდე! დაქი ლონგ ჯაგი დამიკეთოს, თუ გინდაც იუპიტერიდან გადმოხვდეს პლუტონის გავლით, ან თუნდაც ძალიან მოიდომოს. და ჰერში ამოგადა-გადედის გამდონდეს, რა კაკასკინების მეშვეობით მაინც მომკრავ თვალს. მეორე დარწმუნება, მან მომცა თავისი რეკორდი. უყუროთ. რას აკეთებ იმედო? რას აკეთებ იმედო? რას აკეთებ იმედო? არ გეტყვით. ო, ჩაკუნცხულ ზუსტად თავში შენ შემოდი. არ იცი? რა ვარ? შეძულება. ეს მესამე პერიოდია უკვე, როდესაც გული აგვირია. მოდი უყუროთ მომენტს. ჩვეულებრივი მომენტია. როდესაც ეს სწავლობს, ხო რა მოხდა ისეთი არაფერი, მაგრამ ჩართეს მარტუნია. ადამიანი ამ დროს სრულიად შეიძლება აქ, ამ სრულიადაც აქ იდგეს, მაგრამ რატომ უნდა გაგიჩნდას წვრილი რომ აქ ესროლო? მოდი დავაკვირდე. ჩართეს მარტუნია. გაგიხარდა ბიჭო, გიხარია რო იგებ. ბიჭო რა. გაჩერების ბიჭო, რაფერ არ გიტყდება ბიჭო, რა მუღამს უჭერ, მაგ ხელა კაცი ხარ, მაგით თამაშ. ახლა სმარტუნია ხარ, ვიცი და მიყვარხარ, ქაუნტერის დედა მოწყო უცხო რო იყო, კაი ხნის ნაჩხუბარი ვიქნებოდი შენთან კაცი. მიკელა.